כאילו שאין סימרדת. שם הוגר גמור, מוגס אלמבית, אדרס מוגס אני בטרו, אישה תדרי הרוסה, אלא מאמא קציאלי, בטני אבי, אימי צירו, מסתתה חאודה, אנחאוס, תא איציס תדיס פסי, תדיס סיפרוליציס, דיס סיפרוליציס, תאויסי, די דביס סיפרוליציס, איציס סיפרולי תאויס מאוליס, תאויסי גוגונס, מזובליס קלבטוניס, מזובליס שביליס גוגונסי, דרסר, ואמרתיה, რამაც სახალხო დღესასწაულია, როცა ჩვენ ვცდილობთ, რომ სულამ ვითუკი მამაკაცი ქვია ჩვენ მამაკაცი. ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვეფეროთ და მოვესიყვარულოთ ყველა ქალბატონს ამ სამყაროში. ესეა ხომ მე მგონი და მე მინდა ახლა ერთი ლექსი წაგიკითხოთ, რომელიც მე ერთ ქალბატონს დაუწერე და ამით დავიწყოთ ყველაფერი განაცხადა ბატონო ამლეთ. არც მინდადი ხარ, არც ხატი, ზღაპრული ფუნჯით ნახატ. ღმერთისგან გულში ჩაკრული უმანკო ბავშვის სახატი. ნახტად მზეს თანხარ ნაზავი, ღვთაებრივ ნიჭის ნადავლი, ღმერთთან ამსაჩუქრისათვის ხარკი გაქვს გადასახადი. სახეზე ბავშვურ ღიმილით, თვალებში სევდით ფარულით, დათრგუნულ გზობის მორევე ტკივილით გადამალულით, შენგან შექმნილი სიმღერით, დომინგო დადის მტრალივით, მუსიკის ღმერთი ყოფი ხარ, ვეღარ გიყურებ კალებით. გაოცდი ხალხის შემკურე რო დავინახე თვალები, ყველა ტიროთა დარბაში ჭკუათ ყოფილი ქართველი, მე არასოდეს ყოფილვარ ასეთი რამის ნაყველი, შენ და დომინგო სიმღერით სამეგრელოში წახვედით. ბევრი სიმღერა მსმენია და რითმით მომილხენია, ფრანგული ჰანდის მოსმენით მაგრათაც მომიწყენია, უნგრულ რუმინულ სიმღერით ცეკვისკენ გამიწევია, იტალიური სიმღერით ფარდა არ დამიწევია, შენი შეკრული მუსიკით აკანი დაგვიწევია. პასიტოს ნამღერ მეგრულით ზეცისკენ გაგვიწევია. მადლობა დედის ძუძუებს, შესკენ რომ მოგიწევია, დარჩი დასვენი ტუჩები ნოტებით მოგიწმენდია. ეს გაუწევთ შემო კარგებო, ჩემთვის და თქვენთვის, მთელი საქართველოსთვის, მთელი პოსტსაბჭოთა სივრცისთვის, ყველაზე საყვარელ ადამიანს, ყველაზე საყვარელ კომპოზიტორს, ყველაზე ნიჭიერ ქალბატონს და ქალბატონს, რომლის სული არი ქალური სიტაკისით სავსე, ვნებებით სავსე. ეს არის ჯერ ქალი და მერე კომპოზიტორი. და რაბენდერება როცა ჯერ ქალი ხარ და მერე კომპოზიტორი ხარ, მე ბევრი კომპოზიტორის ვიცი, ბევრი საოცარი მხატვარის, ბევრი პიანისტის. ის მარტო პიანისტია, ის მარტო მხატვარია, ის მარტო არქიტექტორია, ის მარტო გენიოსი ექიმია, ქალი არ არის. ეს არის უბედურება. დარაბერდერება როცა ჯერ ქალი ხარ და მერე ყველაფრით გავცხინებული. აი ესეთ ქალბატონი ყავს სურათ, ნულუ გაბუნია. ჩემო ამბებს მე მითხარ შენ ახლა მიესალმო ქალბატონი. დამედანი გამაწითლა. შემაგივი რომ ერთადერთი დამეტო რომ გითხარ რომ მართლაც ყველა დიდი ღირსება უბრალოდ ყოველსა იყოს ქალი. იმიტომ რომ ქალი არის ეს ბედნიერების საწყისი და ბედნიერების საფუძველი და რო არ არის ქალობა ეს განსაკუთრებით ქართლის დედობა ალბათ ქართულ ჯიში აღარ ექნებოდა და ჩვენი კულტურა იარსებებოდა და დროანდელ დღე ვერთვაინება რომ თქვენ მობრძანებულიყავით სტუმრად და 8 მარტი მოგილოცეთ უპერულეს დიდი მადლობა მოლოცვისთვისაც და ის სახით მოლოცავთ რა თქმა უნდა ჩემი გერის არიყოს ყოლაინ ქალბატონს ყოლაინ მანდილოსანს ვინც ამ ეროვნულ ღირსებას გასაყალოს თანატარებს იმიტომ რომ მამაკაცებსაც რა გავაჩნიათ რომ გასაკუთრებით ქართულ მამაკაცებს რომ ქალის მიმართ განსაკუთრებული პატივისცემა და თაყვანისცემა იყო ჩვენი ისტორიული მადლე და იყო ჩვენი კაცობის გამომხატველი კულტურა და მე მინდა ყველა ქალბატონს დღევანდელ დღე მიულოცა და უსრო ბედნიერება და ჯანმრთელობა და რაც თავარია რომ მათ ყოველთვის ყავდეთ ის მამაკაცები ვისაც ყოველთვის ისინი ეყვარება მათ მათი ფასი ეწოდინება და ყველაფერს გაუკეთებენ მათი ოცნების აღსადგენა და ალბათ თქვენ უნდა თქვათ თქვენი სიტყვა იმასთან დაკავშირებით რომ თქვენ თქვენი ძღე არის და ალბათ ქალბატონებსაც მიულოცავთ და ჩვენს მოგვილოცავთ რომ თქვენ არსებობთ. Ну, პირველს ყოველსა რა თქმა უნდა, მე მინდა რომ ყველა ქალს მიულოცო ეს შესანიშნავი დღე. რამდენიმე დღის წინ იყო დედის დღე. აი დღეს არის საერთაშორისო 8 მარტი საერთაშორისო ქალთა დღეა. ვუსურებ, თუ კი რამე სიკეთე არსებობს, იმიტომ რომ ქალის ტვირთი არის ძალზე მძიმე.
დედა, დიასახლისი, მეუღლე და კიდევ ამას ყველაფერს ემატება ის შენი პროფესია, რომელსაც ძალაუნებურად გინდა არ გინდა უნდა ემსახურებოდე. ასე რომ მე მინდა რომ ყველა ქალი კარგად იყოს და ყველამ შეძლოს, კარგი დედობა გაუწიოს თავის შვილებს, კარგი მეუღლე იყოს, კარგი დიასახლისი იყოს და იყოს წარმატებული თავის საქმიანობაში. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მოწვევისთვის, დიდი მადლობა ასეთი ლამაზი სიტყვებისთვის, რომელთაც შემამკეთ არა მარტო მე, ჩვენი ქალები. და რა ვიცი, დღეს მოასმენინოთ ალბათ ჩვენს მსმენელს. მაშინ მე გეტყვით ამასო, მადლობა ჯერ ესეთი გადაუყვადე უფალს, შენ დედიკო და შენ მამიკო, ესეთი ნიჭიერი, ესეთი სათნო, ესეთი საყვარელი, ესეთი კეთილშობილი გაგაჩინეს ამ ქვეყანას. აი ეს არის მთავარი. ჩვენ ყველაფერს ჩვენ არაფერი წული არ მიგვიზეს მე და ჩემს ამბლეთს. ამბლეთს მხოლოდ ერთი წული მიუძღვის იმაში, რომ მან ეს ტელევიზია შექმნა და ეს გადაცემა გააკეთა და დღეს მთელი გულდასულით მითხრა, რომ მოვიწვიოთ ქალბატონ ნინო გაბუნიაო. მე ის მიგვიზუსო, მე უბრალოდ ძივარ თქვენს გვერდში და შეძლო ლაპარაკობ იმას, რაც არის მიზერული და ვერ ლაპარაკობ იმას, რაც უნდა ვთქვა და ეხლა რამიდან ვთქვა კიდე. მე ჩემო ბატონებო, დირიჟორი იყო საქართველოს იმის, რა ქვია, ოპერის ორკესტრის, იტალიელი ვიღაც რა ქვია და მანჩინო პანჩულინი თუ რაღაც. რა ქვია და მაგას? მარჩელო პონჩოლინო. რაღაცა და რო იმაშვებოდა, რა ქვია, დირიჟორობდა. ესე ახტებოდა ხოლმე რამდენჯერმე ჰაერში. ხო ყოფილიყო ჩვენ და გენაკი. შემთხვევით უთხარი. ა ეხლა ერთი დაუცხდებოდეს ფეხი და გადმოიშვებოდეს თავი და ეს პატარა ვიღაცა არ ვიცი საიზღროება რა ჯერ ესე დირიჟორიო დახტუნავს აერში. მე ეხლა ოდისეი დიმიტრიადის დირიჟორობა მინახია ჯასუ კახიძის და ეხლა რო წავიდე შორს კიდე რა ვიცი ვის აღარ, ვისი აღარ. იმას იმერში მინახია კაცო კიდე გადაცემებში ხო ამ ხეცი დირიჟორები. არავინ არ მინახე რომ ხტუნაობდეს სცენაზე და რაღაცა და გადმოხტეს იგიდან და მე დავუაროს ქართული ცეკოს და იტალიური და ახტეს ისევ სცენაზე. ხო და ეხლა მე რამინდა თქვა აი ამ კაცმა ორკესტრს უთხრა, იცი და უთხრა ჩემო კარგო, ჩვენ სიმფონიურ ორკესტრს, ოპერის და რაღაცას ეკლა თქვენ ის ხوار გონიათო აკო ფალიაშვილის იმას უკრავთო, რა ქვია, ყველამიც ის ეს რაც მოხდა მაგაზე, მე ფალიაშვილს უკრავთო და ჩამ დოლიძე და ესე ისე რა აგდებულად ჩვენი ისა კომპიუტერები ჩამოთვალა რა. ხო და აი ესე ესო ვერდიაო, ვერდიო. ქართველმა კომპოზიტორებმა და ქართველმა მელომანებმა და მუსიკათმცოდნებმა შეიძლება ციციან ვინ არის ვერდი, შეიძლება ციციან ვინ არის ბახი, შეიძლება ციციან ვინ არის ბეთჰოვენი, შეიძლება ციციან ვინ არის ჩაიკოვსკი, ვინ არის ისა რა ქვია მოცარტი, ვინ არის და მრავალი და მრავალი სხვა. კიდე რო ხა ჰაინე და რა ვიცი საწავლოთ ხო ხოსორე შტრაუსი და ვინ არის სალიერი და რა ვიცი ქვეყანა. მაგრამ ჩვენ მინდა გავავთვილო ყველა უცხოელი, ყველა უცხოელი ვინ ჩამოვა რა პროფესიისაც გინდა არ იყოს, რომ ჩვენ ფალიაშვილის ქვეყანა ვართ. ფალიაშვილი, ზაქარია ფალიაშვილის ქვეყანა ვართ. ჩვენ ამ გენაცვალე გალაქტიონის ქვეყანა და რაზიკაშვილის ქვეყანა ვართ. ჩვენ ჯავახიშვილის ქვეყანა ვართ, ივანე და მიხეილ ჯავახიშვილის. ჩვენ ამ ქვეყანა ყველაზე დიდი, აი რა ვიცი, გამწირების მიხეილ ჯავახიშვილის, ანა კალანდაძის ქვეყანა ვართ. ყველაფერი როიქეთ იყოს. და ჩვენ ძალიან ვთქვით რა, ფიროსმანის ქვეყანა ვართ კიდე, გენაცვალოთ ჩემის თოსმე. და ორი პრიმიტივისტი მხატვარი ყავს სოფლიოს, ვინც გამწირა სოფლიოს, არის ფრანგი რუსო და ქართველი ფიროსმანი. ერთი რამე მინდა ყველას გასაგებად თქვა. ჩვენ ქართველებს ერთი უბედურება გვჭირს, რომ ვიღაც მასხარას ჩამოვიყვანთ, იმას გავადიდეთ, ავიყვანთ ზეცაში და ჩვენი მართალ ზეციური გვერდზე გვჭება სადღაც და პატივს არ ავწერ ჩვენსას. და იცოდეთ რომ ქართველებმა უნდა ვისწავლოთ ჩვენი ერისთავი პატე ბოღრა ნუ გაგჭობთ, როცა ნიჭიერია მიუძღვენი კარგი სიტყვები, თუ არ ეტყვი კარგს შენ ხო არავინ არ გეკის, მაინც არ მეზუდე ვიდიოტი ხარ. და თუ ეტყვი კარგს კაცს, როცა ხვდები რომ კარგია და მიუძღვენი კარგ სიტყვას, შენი იდიოტობა სადღაც მიიჩქმალება და უკვე კაცების წინში ჩადგებია კალებს. ეხლა ჩემო კარგო, მე მინდა რომ ვთხოვო ჩართონ, ესე იგი ავე მარია დაწერილი ჩემი საყვარელი ნუნუ გაბუნიას.
ავე მარიათი დავიწყო თუ თბილისს? მოდი რა ავე მარიათი დავიწყოთ, იმიტომ რომ ესეთი შედევრი მე აი რაც შენ გაქო, მე ესეთი რამე არ მომისმენია. თხოვრო, ჩაგვითონ ავე მარიათი. Et Erila Moritz wird Ihnen jetzt, wie gesagt, ein Lied aus ihrer georgischen Heimat singen. Und sie hat mir kurz vor Beginn des Konzertes gesagt, dass das für sie jetzt ein ganz besonders aufregender Moment ist, denn es werden viele Menschen in ihrer Heimat zuschauen und sie ist stolz, dass sie dieses Lied in georgischer Sprache singen darf. Und viele Menschen in ihrer Heimat sind sehr, sehr emotional berührt von diesem Moment. დაწერილი და მე მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ 18 ავე მარიაში შევიდა. ხო, ეგრე ხო სწორია, სოფლიო 18 ავე მარიაში. დანარჩენი გთხოვთ, თქვენ თუ თქვათ ის კომპოზიტორები, ვისი ნაწარმოებებიც არის. მე რა თქმა უნდა ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ
ისეთი კომპოზიტორების გვერდით მოხდა ჩემი გავიდა სახელი, როგორც არის შუბერტი სავე მარია, ყველა ბახ, გუნო, ვერდი, ბიზე, ლუცი, კაჩინი და რა ვიცი, რომელიც ჩამოთვალო 18, ესე იგი 17 და 18. უბედნიერესობა რა. რა თქმა უნდა. კარდონული, ნუ თვითონ აი ქალი რო ქნის ავერ მარიას, აი თქვენ გვითხარით რა განსხვავება არის კაცების სფერში ქნ ავერ მარიასა და ქალის სფერში, ან თქვენ სფერში, აი რა არ ვიცი, არ მგონია რომ რაღაცა ის იყოს, იცით რა. აი ქალური ხედვა, ქალური აღქმა. მე იცით. აი რა სიტყვებით. აი კაჩინი არაჩვეულებრივი კომპოზიტორი, სწორედ აი იმისმა ავე მარიამ ჩემში გამოიწვია ის, რომ იმ წუთას ვისმენდი. ტელევიზიით იყო მოსკოვიდან მგონი გადმოცემა, ღერო და არაჩვეულებრივი მეცსოპრანო და ისეთი შეხსნება დამეუფლა, თითქოს პირველად ვისმენდი. და დამთავრებული არ ჰქონდა ეს ბაგაჩოვა, იყო ესეთი მეცსოპრანო. და ისეთი დამეუფლა, რომ იმ წუთასვე დავჯექი ინსტრუმენტთან და აი შეიქმნა ეს ჩემი ავემარია. და სხვათაშორის იმ ალბომში, რატო არ წამოვიღე, ახლა მე ძალიან გული მწდება, არაჩვეულებრივი ალბომია გამოსული, სადაც აი ეს საუკეთესო ავემარიების თავმოყრილი ის არის, ყველა საუკეთესო ავემარიები და იქ ჩემი გვარია და ჩემი ნოტების შემდეგ უკვე მოდის კაჩინის ავე მარია. ასე რომ იქაც მეზობლად მოხვდით რაღაცა ესე. რამდენი ქალბატონი არის? სადღაც ეს 8 მარტი აქვს, აინტერესებს ქალების როლი ავე მარიაში სიტყვაზე. Ну, ავე მარიაში ხა ვინც ავე მარია? იცით რა, აი ქალი მე მე არ ვიცი, ამიტომ ვამბობ, რა ეს ქართველი უნდა ყოფილიყო მაინც და მაინც ეს ავე მარიაზე. აი ხა ეთერში შეასრულა ქართულად კონცერტ ჰაუს, ეს არის არაჩვეულებრივი ვენის საკონცერტო დარბაზია, მსოფლიოში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარბაზი. და გოჩა კაპანაძე მითხრა, რომ დამირეკაო ნინიძემ. ეს რაღაცა გია. გია ნინიძემ? გია ნინიძემ. ლევან ნინიძემ. ლევან. ლევან ნინიძემ ხოლმე. სახეობი. ა ჩვენი ლევანა ამგაც. ლევან ნინიძემ. დამირეკაო და ესეც გარო ტიროდიო ვიქო რო ვიჯექიო რო ქართველის ავე მარია აი ამ არაჩვეულებრივ დარბაზში და მღერო და ქართველი მომღერალი ქალი. ეს იყო მისთვის ეტყობა ისა და იქიდან დამირეკაო და ნუ ლევანმა ისა გოჩამე გადმომირეკა და მითხრა რომ აი ესეთი სასიამოვნო და სასიყვარულო ის უნდა გამცნო რომ იქ ძალიან დიდი წარმატებით შესრულდა ეს. უწვინდესაც ხო დაწერა ეს უნიკალური. კი, უნიკალური, არაჩვეულებრივი, კი, არაჩვეულებრივი. მე სხვათაშორის კიდევ მეორე ავე მარია დავწერე იმას უკვე თემურ გუგუშვილი მღერის და შეიძლება ესეც მოვასმენინოთ ჩვენ მსმენელს. ჩანაწერი გუთხარით და მოძებნით. თემურ გუგუშვილი ერთ-ერთი ყველაზე პროფესიონალი მომღერალი. ძალიან საუბერო დაში. კი. ერთ-ერთი საუკეთესო ტენორი. კიდე რა გთხოვოთ რა? აა ალბათ უნდა გთხოვოთ რომ თემურ. ხო რა, მოვასმენინეთ. Thank you.
მორის. ჩემო საყვარელო ქალებო, ალბათ რამდენიმე მიხართ არა, რანერი დღე გაგიტენდათ, ავე მარიათი დავიწყეთ და ავე მარიათი მიდის ყველაფერი დღეს და მე მინდა გითხრათ რომ აი იქეთ ოპერატორებთან ზის მისი ულამაზესი გოგონა გოჩაბაშვიძის და ჩემი ნუნუკაშვილი, ჩემი მანანა და ის არჩევს ამ მუსიკებს და გვეხმარება და შეიძლება ისეც მოხდეს რომ აი ბატონ ჰამლეტთან ერთად ეხა საუბარი ქონდა ჩემს მანანას და შეიძლება შეიძლება ის თემურ გუგუშვილი მღეროდეს პირველი რიგში ხო არა ჩვენს მღეროდა მაგით დავიწყეთო თემურ გუგუშვილი მღეროდა ხო და მე მინდა ვთქვა რომ აგერ დაილაპარაკეს ერთ მეჭი გაისაუბრეს ჩემმა ჰამლეტმა და თქვენმა გოგონამ მანანამ და შეიძლება ისე მოხდეს რომ მუსიკალური გადაცემებზე ერთად იმუშაონ და გააკეთოს ჩვენს ახალ ტელევიზიაში მანანამ ესეთი ამბი შეიძლება მოხდეს ჩემი მანანა რომელიც ულამაზეს გოგონა თავადის კალი მაღალ ფეხებზე და საოცარი შემართებით ეხლა კი რა შეიძლება მუსიკას თქვენი ლაპარაკეთ ჩვენ გავთავ მე ისე მინდა დაუბრუნდა რა თქმა უნდა ამ ჩემ იმას ნამოღვაწარს ასე ვთქვათ პირველი ავე მარია არის რომის კონსერვატორიაში უკვე სასწავლო პროგრამაშია ვენის კონსერვატორიაშიაც და რაც მთავარია იქ არის ერთი ეკლესია სადაც ქართველი ქალია ლაურა გოგიაშვილი ქორმეისტერია და ყავს ნუ თავისი მრევლი ყავს ამ იმას ამ ეკლესიას სხვა შორის ძალიან ახლოს ყოფილა ჩვენს იმასთან საელჩოსთან ეს ეკლესია იეზუიტების ეკლესია და აქ ეს ქალბატონი ასწავლის სხვადასხვა სხვა სოსოკე ჭეხმაძის ნაწარმოებები გაუგზავნე მე სასულიერო სოსო ჯერ უნიჭიერეს მე ვაშკაცე კაცი კი ძალიან ბევრი ნოტი გაუგზავნე მე იმიტომ რომ ის ქალი შემეხმიანა საიდან შოა ჩემი ნოტები არ ვიცი და ჩვენო მღერითო იქ თქვენ სავე მარიასო და რასავრე ერთ დილას დამირეკა და მეუბნება რომ ქალბატონო მე ისეთი გახარებული ვარ რომ ჩვენთან იყო მოსულიო ენიო მორიკონე მრევლი ყოფილა აი ამ ეკლესიის და ცოლთან ერთად დადის ყოველთვის და რომ მოусმენია ჩემი ავე მარია უთქვამს თურმე რომ მე ბევრი ავე მარია ვიციო მაგრამ ეს პირველად მოვისმენე და თუ შეიძლება კიდევ ერთხელ მომასმენი. ბრავო, ბრავო, ბრავო. მე ისეთი გახარებული ვიყავი, იმიტომ რომ ეხა რომ არ მოწონებოდა ის მეორე და არ მოისმენდა ამას და ისეთი დიდი კომპოზიტორი როგორიც არის ენიო მორიკონე, არაჩვეულებრივი დღევანდელ დღეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა მუსიკალურ სამყაროში და ალბათ ჩვენ სპენას ახსოვს არაჩვეულებრივი ფილმი ერთხელ ამერიკაში ან ნარდი და მირიკი აი არაჩვეულებრივი მუსიკა აქვს სწორედ ენიო მორიკონეს და მე აი უბედნიერესი ვიყავი ეს როცა მითხრა ამ ქალბატონმა და აი ეს პირველ ავე მარიას ეხებოდა ეხლა რაც მოყევი მეორე იყო თემური ბიჭების თემური გუგუშვილის დაბღერი ბიჭებთან ერთად ბიჭების გუნდი იყო პატარა ბიჭუნების გუნდთან ერთად იმღერა ეხლა იცით რა მოდით თბილისის სიმღერები ჩვენ ყველანი თბილისელები ვართ გვიყვარ ჩვენი ქალაქი და მე უამრავი სიმღერა მაქვს დაწერილი თბილისზე ჩემ მეორე ლეგენდა როცა ჩაკრება ჭადრებში ეს პირველი იყო და ეხლა მე მინდა შედარებით ახალი ხო მაგრამ ესე გავაკეთოთ ეხლა ჩვენ ლექსებსაც მაქვს დაწერილი. იცი რა ჩემ ლექსებს დაწერილი. არა, თბილისზე რო მოდი ამ ქალაქს გავუმართო. მოდი ამ ქალაქს გავუმართო სადაც სიმაც კი გეფერება. გეფერება ხო ეს. ხო, ეხლა ჩვენ ამბობთ, იცით, უთხრათ ჩვენს ოპერატორს, რომ ნებისმიერი ჩართონ და მე თქვენი თქვით რაზე რომელი მუსიკაა ის. ნებისმიერი მუსიკა ჩართეთ ძალიან თქო. ქალბატონი ნუნუს შექმნილი. შედევრები. ჩემო თბილისო, თაზმინდას გავს
Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова.
ეს სიმღერა სწორედ ეხლა ამ ცოტა სიმღერა ჩვენმა არაჩვეულებრივმა ახალგაზრდა მომღერალმა სოფო გელოვანმა. სასემნო. და მე იმედი მაქვს ახლა კიდე ჩაგვრთავენ. და სანამ ჩაგვრთავენ ესეთი ლამაზი გაფორმება თვითონ კლიპის გაკეთება. ეს კლიპი გამიკეთა ეს ჩემო შვილიშვილმა სოფო ბედიაშვილი. რომელსაც დამთავრებული აქვს ტელეს რეჟისორო წითელ დიპლომზე და ნუ აი რაღაც ის ავე მარიების ისიც მისი გაკეთებულია. ეხლა რასაც ვნახავთ ისიც სოფოს არ ყოფილა წარდგენა რაღაცა კონკურსი არ ყოფილა მსგავს კლიპებთან და მოდი მოვიფიქროთ და კონკურსი გავაკეთოთ. გამოავლინოთ ნიჭიერი ახალგაზრდები. შეიძლება რა. ოდა აღერა ეხლა ერთმანეთში გეკნებათ კავშირი და პროფესიონალურად მე. აბა გთხოვთ კიდე ჩამიგდოთ რა. Ver a tavala vera
ეს ლიზა ბაგრატიონმა შეასრულა ეს ჩემი სიმღერა მიყვარხარ თბილისო. აი სწორედ ეს სახელი ერქვა ჩემ კონცერტს, საავტორო კონცერტს. ჩემი ვარსკვლავი გაიხსნა საკონცერტო დარბაზის წინ და კი და გივი შენი სიმღერაც შესრულდა ძალიან დიდი მადლობელი ვარ ცოცხლად შესრულდა თან ცოცხლად. გივის ლექსებზე მე ბევრი მაქვს შექმნილი, 1-5 სიმღერა მაინც ამაქვს უკვე. დაწერილი და ალბათ გვექნება მერე საშუალება, ახლა მე არ მქონდა იმის საშუალება, რომ ჩანაწერები მაქვს. აქ რადიო რო ყოფილიყო, მაშინ გავუშვებდი ჩანაწერს. ჩემოვარენ, აი მე აი ესეთ ქალზე, როგორი ჩემი ნუნუა, იცი როგორ მე რატები ვარ ხა. სულ რომ ულამაზესი იყოს, მაგრამ აი რამდენი ქალია, ძალიან ლამაზია, მაგრამ ბოდი შევიწო შენთან და უხსენებს მაგონებს, აი სულ მგონია რომ უნდა დაგშხაროს. ულამაზესია ამდენს. აი მე ქალში რა მიყვარს ისე და გიჟდები როცა იგი თან ამაზეა სათნო გარეგნობა და აი ნუნუსნაერ ქალბატონებს ეს ლექსი დაწერილი დროის ათვლა ჩემო შენი დავიწყე დახტა თვიცი შეცევე და მთავრდება ვერ გავიგეწუთი სოფლის ამანი სად იწება ან და სადღან თავდება ამ ჩემო გულში შემოჭრილო გრიგალო აღარ ვიცი საით გაგაგრიალო დამიმსხრიე გულიშუშა მანდები გიჟათები კეთს გამიჩინე დარდები არც იახარ და არც მისი დობილი ენძელა ხარ მინდვრის ღელვი ჩობილი მესიო ვარ ძლიერ კარგად მობილი შესიპარულს ალალად მინდობილი აი ესეთი ქალია ჩემი ნუნუ ეხლა ბრძანეთ ეხლა მე ძალიან მინდა ბოლოსთვის მოვიტოვოთ ჩვენ ალბათ ისევ სიმღერა თბილისზე და ეხლა მინდა ერთი კიდევ ერთი კლიპი ცოტა ძიმე საყურებელია ეს ჩვენ ძალიან დიდ ტკივილს ეხება ჩვენ აფხაზეთს მაქვს აფხაზეთის დაკარგვასთან დაკავშირებით გიორგი შარაბიძე მღერის ამ სიმღერას და ჯანო ჯანელიძე იყო განათლების მინისტრი იყო აფხაზეთის და სწორედ იმის ძალიან დიდ კიბელზე, იმიტომ რომ შვილი იქ დაკარგა, მერე აქ ცოლი დაიცვალა და სიმართლე გითხრათ არც მინდოდა ამ ლექსზე, იმიტომ რომ ძალიან მოკლე იყო თვითონ ლექსი და როგორ დავწერო მეთქი და მე რომ მითხრა დასაშნელება ქონდა გადატანილი ამ კაცს იმ წუთას დავჯექი და ერთი ნოტი არ შემიცვლია ისე დავწერე ეს სასწაულია ცხოვრება სიცოცხლეც ტკივილით იბადება. კი. და უდიდესი ტკივილით. დიახ. და ეხლა თუ ჩაგვერთავენ ჩვენ აი ამ ხო ჩაგვერთეთ რა. ეს გული მიცეს ალბათ კარგად გახსოვს ინცეს დავიხარე ჩვენ რა სივრცე სათავიდა ისიქვე სათავიდა ისიფიცხე რაც ცვირფასი რამ გამოჩნდა შეუერთდა დროს და სივრცე ერთი ქალაქს ოხუმს დამრჩა ერთი ქალაქ თბილის მიწე სტროგი ყოველს იმახს როარებს და როკი ყოველს გულზე დიცე სივრცე და სხვა და სივრცე
ignesis pulimissis. Sad zavida isi kvele, sad zavida isi pitshe, rad sirpasi ram gamashta, she uertda dros da sirtse. Erti kalak sokhums darcha, erti kalak tbilis mitse, drogi novel simatsolare. Sad zavida isi pitshe, rad sirpasi ram gamashta, she uertda dros da sirtse. Erti kalak sokhums darcha, erti kalak tbilis mitse. Чего карге бо сваджос вина гитхато ეს ძალიან ჯანელზე იყო უნიჩერესი პოეტი ძალიან უბრალო კაცი დამოკიდებული მასში ძალიან მისი სავსე კაცი იყო და ამიტომაც ქართველმა ერმა იმის შემდეგზე გარდაიცვალა მას ის პატივისა რაც ეკუთვნოდა და დიდუბის პატეოშია დაკრძალული და თელმა ჩემა ქართველმა ერმა სიყვარული და დიდი აი უძუნებით აციდეს იმ ქვეყანაზე რა ეხლა გავიტონ ეხლა მე არ მინდა ამ ძიმე იმითი მუსიკით და იმითი დავამთავროთ ჩვენი გადაცემა და ისევ თბილისზე გიმღერებთ ახლა უკვე ნატო მეტონიძე ჩვენ ოღონდეთ ნატო მეტონიძე ის არ გამოვიდეს ოსო მუსიკები და მუსიკები ხა მე ახლა ერთი შეკითხვა გაქვს თქვენთან კი ბატონო ეხლა ჩემი მეგობარი იყო ძალიან ახლო ცინცაძე სულხანა ნასიძე ჩემი რექტორი იყო ხო ნასიძე ნუ ნასიძე ხო Milorava, Milorava, Kveselava, Khosoriva. Uavrovi kompozitorebi qoba. Kveselava, vin? Kveselava kera Milorava utkvidi Kveselava. Milorava da ravsi qeqana, kho? Ekhla isa kulturis ministrio iqo Uniceresi. Otartakishvili. Da ravsi kho ro gavqeta, ramdeni ima, kho? Rama interesa ka chemi Nunu Dugashvili ro tsotskhalia. Arachule. Chemi da Marika cheni Qualiashvili. Matsatsosebis Qeradze, chemi dakalebi tu, chemi da magazenatsolu, chemi da. Ekha mera ma interesats eti ragas vida kitqot ra. Vaja Azarashvili, magalda me vitsi ro Vaja Azarashvili da chemi nunu velikma kargat etma da ragas. Ara, nu ara, elementaruli ragas kho is, mara ekha isa nunu ari, itsi da me tvilake jer kalia. Ai agar rusuli sitqa minda ma dastavili kalia. Და მე ყველაფერი ნუნუ არასოდეს არ იყოს რა ისა მაგასა როცა ნაწყენი იყო ვაჟაზე ახლა აღარ ვინ არის როგორც კომპოზიტორი გენიალური ორთვის უკაჭორა გენიალური კომპოზიტორია აი ეს არის ამისი ქალობა ეგ არის რა რომ ეს არიჭო ერთად იმდენად დიდია თვითონ სხვისი დიდობა მას არ აღშინა რა ნიჭერი კაცი შეიძლება ეს სხვა ამბავია ო ის უ სხვა რამე ახლა ამიტომ თქვა აი ამ ვინ ჩამოთვალა ახლა ეგ წასულებიდან რა ვინ იყო თქვენი ძალიან აი ძალიან ახლო სულთან რა. რა ვიცი მე აი ყველა ბიძინა მიყვარდა ძალიან არაჩვეულებრივი უნიჭერესი კაცი. ბატონი შოთა მილორავა არაჩვეულებრივი არჩილ კერესელიძე რა ვიცი რომელი ერთი ჩამოყალიბდა ყველა ბიძინა ბიძინასნარი ენამოსებული კაცი დედამიწის უბე არა. საოცრება იყო საოცრება. ვარჩიქი თორე ხა მაგრამ იუმორი ბიზინა ქვეყნა ხო და კერდი ქვეყნა მე კი ვიცინო მე კი ვიცინო ბიზინა ქვეყნა აა სხვა ბიზინას ხო და ბიზინას აი ესე იგი დედას მიცავარ ბიზინასთან ურთიერთობა ამბლეთ ეს რა იყო იცი ეს იყო ბიჭო ფეილვერკი რო გელაპარაკებოდა სულ თავი და ბოლომდე იუმორი იყო ეს კაცი შვილებს მიცავარ რა თქვა ასე აი
ერთხელ ჩემთან იყვნენ სტუმრად იგივე სულხან ასიძე, ბიძინა, ჟენია მაჭავარიანი, მაშინ ცოცხალი იყო, მუსიკაც ცოდნე. ჟენია მაჭავარიანი. ცოცხალი ჟენია. რაც უნდა დაამთავრა ბოლოს. ჯანსო კახიძე, ესენი სულხანი ვისხედით მაგიდასთან და ნუ ბიძინა ისეთ იმაში. რუსულად რო იტყვენ ხოლმე უდარში. მე არ ხმარობ ხოლმე. ო, რა მოხდარო რუსული ქვეყანა, ჩვენ რუსულ ენაზე აღვიზარდეთ. არაფერი ის არ არის აკა. ცოტა ხანი. ნახავ როგორ ილაპარაკებენ ისე რუსულად და მე თარგმნათ ამიყვანენ. იმის რომ რუსული აღარ ეცოდნება, არავით და ფულს გავაკეთებ. იმდენი გვაცინა, იმდენი გვაცინა რომ ნუგეშა იყო და ნუგეშა თქვა რომ ნუგეშაც ყნებოდა სიცილით. მე უკვე აღარ მაქვს რეაქცია. რეაქცია აღარ მაქვს მე ამის ხუმრობებზეო, მაგრამ დღეს ეს რა იმაში არისო რომ ესე იგი თვითონაც ყნებოდა სიცილით. Ну, бицине марта уникалური იყო, საოცარი იუმორი ქონდა. ნამდვილად. შე მართლა მოხიკანები იყვნენ რა ეს მუსიკა. მინდია ოპერა ვისია. ატრობა. იმისია, თაქტაკიშვილის. თაქტაკიშვილის ხო და ეს მინდია. თვარის მოტაცა, რომელშიაც მე მივიღე მონაწილეობა და ვიმღერე თამარის პარტია. დარწმა კი. ეხო ვოკალურიც ამაკ დამთავრე, მე დითიაჩიაც ვიმღერე ეს. არ გადაგვიო, აი რა კარგია, ხედა აი ესენა, წავედით. დიქტატის გაკნაბარი. მე ვიცი მაგალითად ირამე რომ მაყალა ქანსაშვილი არის შენი უახლოესი მეგობარი. უახლოესი მეგობარი. და მაყალა ქანსაშვილი გახლავთ გენაცოლოთ ჩემი თავი სამხატო ხელმძღვანელი დღეს საოპერო დასის დიდი თეატრის. დიდი თეატრის საოპერო დასის სამხატო ხელმძღვანელობა ნიშნავს შვილს მეცავარ აჟენო ცეკაძვილად დაკნისო საქართველოს და არ არის ეგრე. ქართველი კალი. იქ რუსეთში ესე იგი საოპერო დასის სამხატრო ხელმძღვანელი ბიჭო, შენ გესმის ეს ასე ჟავ დიდი თეატრი საუკეთესო მომღერალი რაც თავარია ჯერ და მერე უკვე ეხლა მე ვიცი რომ თქვენ ძალიან ახლოს აღარ ბადრის რაც საწყანი მაისურაძის ხო შვილი რომ გარდაეცვალა და განვიცადე მე ძალიან აი ძალიან მიყვარს მე ძალიან მიყვარს მაგათა ფეხბურთელი რო იყო იცი რომ მომღერალის გარდა ზურიკო დიდი ფეხბურთელი იყო თბილისში და მაგას და შენის არ გეცდინება გვარი თორე ხალხ მარტო ზურიკო ცოტკილავა შენის ლაბარა ჯერ ბარიტონი იყო აბა ჯერ ბარიტონი იყო და მერე უცებ ტენორზე გადავიდა ტენორზე გადავიდა ხო ხო რა кай კაცია მისი მეუღლეც რა სამარი არჩეულებრი ელისო ხო და მე ამწეს ესე ამი ზულაკოს ახლა ჩემ მეგობარია პატა ბურჭულაძე, ნუ უახლოესი მეკა პატა მეყავს არანორმალური სიყვარული და პატა. კი, მე ძალიან მიყვარს. შეიძლება იმას რომ მთელი სოფლიო დაიყო თავისი ხმით და თავის კაცობით თან. ყველას უყვარს როგორც მამაკაცი. და ისე რა ხელის გულზე ატარებენ მთელი სოფლიოს მომღერლები. და უნდა ატარონ კიდეც, იმიტომ რომ ისეთი პავაროტი საწყალი სანამ გარდაიცვლებოდა, ლოცულობდა იმაზე კაცო, ჩემი პატაზე. იმდენად დიდი სიყვარული ქონდა ძმაკაცური ერთმანეთთან. ხო და ახლა მე რამე და კიდე რა ლადოთანელი მყავს მე მეგობარი უახლოესი კარგად იცით რომ მე ლადოთანელზე დავწერე მაგარი წიგნი პირველად მოხდა მსოფლიოში რომ გამოვიდა წიგნი რომელიც არის ამხელა დიდი ბარიტონის ბას ბარიტონის შემოქმედება ნოველისტიკაში გადაყვანილი ესეთ რამე არ ყოფილა რა ხო და მე ბედნიერია რომ ესეთი მომღერალი მყავს ახლა სკარპიას პარტია ხო ეს არის ყველა საზღარი პარტია ამ საუბრო დათმაში და სკარპი არის ეს ყოვლად უარყოფითი ადამიანი. უარყოფითი კი, მაგრამ არაჩვეულებრივი მუსიკა, პუჩი. სკარპიას ისე ასრულებდა, რომ სკარპია მაყურებლისთვის გახადა ყველაზე სამყარელი პარტია. ესე იგი, როგორ უნდა მღეროდნენ და როგორი არტისტული უნდა იყო და ისე რომ ჩვენ ბედნიერები. და სათავეშორის ძალიან ბედნიერი ვარ მეც, იმიტომ რომ ლადო ათანელის აქვს ჩაწერილი ორ დისკიანი ის არის გამოუშვა ერთად. ნეაპოლური სიმღერები. ნეაპოლური სიმღერები არის და არის ქართული. და ჩემი ქართულს ჩემი რომანსის ისაცელი. ჩემი ცისკრის ვარსკვლავი ხარდა. ამას მღერის ლადო და სხვა შორის ძალზე საინტერესო ის იყო ესეთი ლადო სურიკო სოტკილავა, ელისო და ჩემი ერთი მეგობარი ელიას ეხნიაშვილი იყვნენ იმაში ბათუმში. დიახ, რაღაც კონცერტი ტარდებოდა, ლადო იღებდა მონაწილეობას, ზურიკო იღებდა მონაწილეობას, იქიდან რომ მოდიოდნენ დამირეკეს მე. დამირეკა და ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ აიო, ეხლა ნახერ მე შენ რას მოგასმენინებო და რას მეთქი და მე კი ვიცოდი, რომ ლადოს ჩაწერილი ქონდა ეს სიმღერა და უცებ მიმღერეს ლადო ათანელი ამ ყურმილში.
ამჩემი და ფიქრობ, კი, მაგრამ როგორ ჩაწერა რა ორკესტრი არის მის? ესე იგი რაღაც სვეძინია ვერ გააკეთე, სვეძინია ქვია, როცა ხმა და ორკესტრის იმას ხო, იქ ბალანსი კეთდება და რატო არის მის მეთქი და ამ დროს აღმოჩნდა თურმე ცოცხალ მიმღერის ეხლა გავჩერდითო ჩვენო სადღაცო და ლადო მთქვა რომ ისეთი ლამაზი ძალიან მეუხერხულება საკუთარ იმაზე რა რაღაცაა ლადო ნაჩი მაგრამ ლადო მთქვა ხო მისი მეუღლე მაგრამ არჩეულებრი ხო მაგრამ ძალიან კარგი მის ყველა ლაპარაკი ჩემონულო და ყოველთვის უთქია რომ თურმე კომპოზიტორ ხარ ცენ პატივდა ვთვლი უდიდეს კომპოზიტორს საქართველოში ეს არის ჩემთვის ნუნუ გაბუნია მანანა ჩიკოვანის ნაწყვეტი და ქალი რომელიც არის ერთ-ერთი ბრწყინვალე კონცერტი არაჩვეულებრივი კი არაჩვეულებრივი მუსიკოსია და ბატონ ჰამლეტი ძალეთ რაღაც ნუ უპირველეს ყოვლისა მეახტოვანებული ვარ ბატონო რომ აი დღეს თქვენი სახით ჩვენმა მაყურებელმა მიიღო უდიდესი ამონება დიდი მადლობა ვამაწე არის და მამაკაცებმა მე დაგივი გადავწყვიტეთ რომ თქვენი სახით კიდევ ერთხელ მიგველოცა ჩვენი ლამაზი ქალბატონებისათვის და ხო კარგად გადაწყვიტეთ და მეც აგიბი მხარი რომ ნუნუ გაბუნიათი მივესალმოთ 8 მარტის კალენდარს ეს იყო ჩემი საერთ აი ყველაზე კარგი საჩქარი ჩვენი ალების მიმართ და რამე დავთქვა რომ მივხვდით იმისა რომ ძალიან ცივი სიტუაციაში გვიხდება ეკონომიკური პრობლემები რაღაცა მაინც მე დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს მომავალი ისევ თქვენს მხრებზე და თქვენი გულით უნდა იყოს შემკობილი. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველო ვერც გაბრწყინდება და ვერც მომავალი ვერ ექნება, იმიტომ რომ ქართლის დედაზე და ქალის ინსტიტუტზე არის აგებული არამარტო მამაკაცების სიყვარული, არამედ საქართველოს მომავალის და კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ პელეში თქვენ როგორც ჩვენ სტუმარს, მაგრამ სტუმარი კი არა, მე მგონი მასპინძელი ბრძანდებით, რადგან ეს ლამაზად აი ეს ყველაფერი მოგვაწოდეთ თქვენი სიმღერა, თქვენი შემოქმედება, აი მითუმეტეს თქვენი შვილიშვილი, რაღაც ბრწყინვალე კლიპები კი არა, ეს გალერეა იყო ნახატების, რომელიც აი დახატული იყო, იმიტომ ეს ფოტოგრაფი როცა იღებს, კი არა, იღებს თუ ის პროფესიონალ არამედ ის ხატავს და აქედან გამომდინარე იცი რა ზღეთ რა ბედნიერება შენ არ კაცთან მუშაობა ჩემო ამე და რატო გეტყვი შვიდას უცხო რამას მიძახი აი პატიოსად რა მე საერთოდ ეს გულწველი სიტყვა მე ზღება მე მაშემაზე ეს პოლიტიკოსებმა და დეპუტატებმა მე გულწველა ქულებაში მიყავ შენ არ გულწველობა კაი ბიჭო ჩაი გენა და სახელმწიფო მოყოლე რომ გულწველობაზე ლაპარაკობს გული მერევა და აი გულწველას ვიძახი მე რომელსაც არაფერი რა გევლები კაცურად შენ გენაცვალე ჯიგაში რა ბენდერება შენთან ერთად მუშაობ იმიტომ რომ შენ როგორი კაცი ხარ იცი ემოციური კაცი ხარ და მე არ მიყვარს უემოციო ხალხი და რო უყურებ ეხლა შენ აი გაკეთებულ კლიპს სულ იძახი ვახ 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 რა ნიჭიერია ვახ როგორი ნიჭიერია გენაცვალე ჯიგაში ბიჭო რა მოხდა იმაზე კარგი რა არის რომ კარგი დაინახო და თქვა ვახ რა კარგია რა არის აუცილებლად თუნდაც უნდა თქვა რომ ცუდია და ის კიდე ვერამიტანია რა ეხლა რომ დაიწყეს რაღაცა კარგი რა და ვაუ ვაუ და დედი და აღარ დავავტორებ რა შუაშია ვაუ როდის ყოფილა საქართველოში ვინმე თქვა ვაუ ვახო გვითქვია ესე და ვაუ ვაუ ყველაფერი რაც საძაგლობაა საზოგადოებრივი და შევითვისოთ და მე ცუდად უნდა წარმოვადგინოთ და მე რამე გავთქვა რომ მადლობთ რა ამ შეგენაცვალო შემი თავი რომ შენ ესე დამნახველი ხარ ქართული ნიჭიერების და კარგია შენ არ კაცსა ნუცეთობა იმიტომ რომ როცა კაცი ნარგი ნიჭიერებას ხედავს და გამოხატავს ამას და სურვილს გამოთქვას ამ ნიჭიერებას გვერდში დაუდგეს ეს არის ბედნიერებას ხო ისე რომ შენ ბედნიერების მომტანი კაცი ხარ ხალხის ძალიან მიხარია ასეთი ხედვისათვის, მაგრამ ერთი რაღაც არის, რომ აი მე კიდე თქვენ თვალთვალებული ან თელი საქართველო, ამაზე აღარ არის საუბარი, მაგრამ მე ხა ცოტა გამიგეთ, პირველად დაუკვირდე, შეიძლება ადრესს ვნახე, მაგრამ დღეს ვნახე, როგორ გზნობს სივრცეს, როგორ გზნობს ფერებს, როგორ გზნობს რიცხვს, აი როგორ გზნობს თვითონ საქართველოს პერსპექტივას, აი ფეთქავს რა ეს კლიპი ფეთქავს, აი შინაგანი რაღაც უზარმაზარი, აი პოტენციალური ენერგია, რომელიც აი ოქროს ხივებში წინდება და მე ვფიქრობ რომ აი თქვენი მონაწილეობით თუ
წინააღმდეგი არ იქნებით, რაღაცნაირად წავახალისო ჩვენი ახალგაზრდები, განსაკუთრებით ჩვენი კომპოზიტორები და განსაკუთრებით ერთ ადამიანები, ვისაც აი ეს კომპოზიტორები, მომღერლები, ხატრები ყველანი, მუსიკა თუ არ გააფორმე, მოგეწონება ყველაფერი, მაგრამ სულში ისე კარგად ვერ ჩაიღვენთება, ისე როგორც რაც უნდა ლამაზი ქალბატონი, თუ კარგად არ არის ჩაცმული და გემოვნება არ აქვს, ხო, ის არ იქნება ლამაზი და მიზიდველი და ახლა სხვათაშორის ამ გადაცემას და ყველა განაცემებს ჩვენსაც უყურებს ყველა მისი მეუღლე. მისი მეუღლე თუ არ არის დაკავებული, ესე იგი ეკლესიაში არ ეკლესიული საოცრად, იცავს ყველაფერს, რაც არსებობს და ძალიან აი სათოვნებით, სათნოებით სავსე ქალბატონია, ლამაზი სათოვნებით. ხო და თუ მას ეკლესიაში, ის თუ ეკლესიაში არ არის და აი ანასტასიასთან მეგობრობს, მეგობრობს თეოდორასთან, რომელთანაც მე ვიყავი საბერძნეთში. აბა სასწაული. ამათ არ ეწოდება. გამიკვირდა. საბერძნეთში ვიყავი 3 დღე და მის მონასტერში. ეს არის მთის წვერზე ათენიდან 87 კილომეტრი. და მაგარი სასტუმრო აქვს. და მითხრეს რომ სასტუმროში მეოთხე არა, ახან ჩამოვედი, კელიაში უნდა ვიცხოვრო. სამთანი სიცივე უბედურობა მიყინებოდი, მაინც კელიაში ვიყავი და თან გარშემო სასაფლაო იყო მონაზვნების. და ერთ ღამეში სამჯენამდე კი რაც ლოცვა ქონდა, თქო მაინც არ მეძინა და წამოდი უყურები და რა ვნახე ისეთ როგორ შრომობენ ეს ქალები, როგორ ვირები, რომ შეხედავთ რა ბანან იცით უმლამაზეს ქალები არიან. ლოცვა აი როგორც მამაკაცები ისე აშენებენ, შრომობენ. მე თავიანთი მანქანები ყავთ, მანქანები დადიან იმ საბერძნეთში, აი გარშემო სოფლებში, რაიონებში კრიფავენ იმეებს, აქ ქვია შემოწირულებებს იმისთვის, რომ ხატაკებს დაეხმარონ უბედურებს. ჩვენ არ ვიცით ეს რა არის, მე პირველად დახვე, ხო მე არ ყოფილიყავ მონასტერში 3 დღე და ღამე ვიყავ. და მე ერთი ულამაზესი გოგო იყო, მახსოვს რა, ებრაელისგან. და ამ ებრაელმა დატოვა ყველაფერი იერუსალიმში, დედა, მამა უარყო ყველა, ძმა ყველა და იმათ უარყვეს რა, იმიტომ რომ და ქრისტიანი გახდა. და წამოვიდა და ამ ეკლესიაში, მონასტერში არის იმათ. ეხლა ისეთი ლამაზი იყო, ნუ არანორმალურად ლამაზი. ხო და ის გამყვა და გამომაყოლეს და მათვალიერებდა მათ ვენახებს და რაღაცებს იქვე. ნუ ძალიან დიდი მეურნეობა აქვს და მე ვენახებსში რო დავდიოდი და მათვალიერებინემ და ესე იგი მეუთხარი რომ აი თქვენ ასეთი ლამაზი ხართ, შველიერი მეთქი და როგორ მოხდა რომ თქვენ ხომ ნებისმიერი ახალგაზრდა ბიჭი მოგიყვანთ და ცოლად, როგორ მოხდა რომ თქვენ აი არავინ არ შეიყვარეთ და არ გათხოვდით და არ ჩიეთ ესეთი ცხოვრება? შემოუტერდა მე კი არ ვიცოდი ეგეთი რამე და ესეც რა ვიცხარო, როგორ ეკადებათ რომ მეო ქრისტეს პატარძალი ვარო და რა სიყვარულზე არა, ამაზე დიდი სიყვარული. მონაზვნებს ხო? არა, მე გავიგე, მე არ ვიცოდი ეს. მონაზვნებს ეს. მე არ ვიცოდი ქრისტეს პატარძალია მონაზვნო. კი. თურმე განაპარტო მონაზვნო. ბერებიც ქრისტეს პატარძალი ვარ. ესე იმას, ესე გეუბნებიან. ეს ის ქრისტეს პატარძალიდან გაუნდინო. სულიერებაზეა. ხო, აი ეს ის კი არ არის სხვა, აი ესეთი სულიერების. გაბრო, მე არ ვიცოდი და ბერებიც. ბერები დამდები ორი ბერი გამომაყოლეს. უკვე რო ჩამოვედი იმაში ათენში. ათენში ვცხოვრობდი 5 ვარსკვლავიან სასტუმროში, ოღონდ წმინდა გიორგის სახელობის. ხო და მე ესეთი გამომაყოლეს და დამდები სარაც წავედი ყველგან თან გამომყვეთ და რუსულიენოვანები იყვენ და ვესაუბრებოდნენ და ეხლა უყურებდი ამას ორივე ბერზე და ჩემ თავს უთხარი რა გივი შეუბედურო, ჯოხეთი არ აღწდება მეთქი რა, ჩემი საქციელებს რო გადავავლე თვალი მე როგორ ცხოვრობ და როგორ ცხოვრობდნენ იქ მონაზვნები და როგორ ცხოვრობდნენ ეს ორი ბერი და ჩემ თავს უთხარი ვაი მე რა ბედნიერი ვარ რო ის სამი დღე მაინც ვაჩქვა ვერთმა ესე ცხოვრება და კიდე ორი დღე ამათარებდა და რაც მთავარია აი ფიცავა ჩემს კაცობას. ესე იგი სამი დღე სუწნევა მქონდა, ეტყობა დამძიმებული მქონდა თავი ძალიან და ძალიან მე როგორ ვცოდი კარგად თავს და სულ მთელი ღამეები არ მეძინა და მერე დავაფიქსირე რომ ეტყობა ბრძოლა იყო რა შვილებს ვიცავარ სატანასა და ანგელოზებს შორის რა და მაინც ანგელოზებმა გაიმარჯვეს იმიტომ რომ მე აი კელიიდან არ გამოვედი, კელიაში მეძინა ვიყინებოდი, მაინც იყვიყავი და ჩამოვედი და კარგად გავხდი და ღმერთის და ყველაფერი კარგად მოხდა და მე რატომ მოუყევი ესო, იქ იყო თეოდორა იღუმენი, რომელიც არის მეგობარი ჩემი საყვარელი ამლეთის მეუღლის, თეოდორა იღუმენი. ეს თეოდორა არის გერმანელი წარმოშობით,
ამავე დროს რო გერმანელია არის ძალიან მაგარი ოჯახიშვილი, ძალიან მდიდრების ოჯახიდან არის. არის თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი და არის ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი. საუბრობს 7 ენაზე მსოფლიოს. არის პროფესორი. და მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ პატრიარქმა რამდენჯერმე დაპატიჟა აღჩვენა პატრიარქს, ძალიან უყვარს პატრიარქს და აი მასაც უყვარს. ეს არის ულამაზესი კვლევა. დედას მიცავა რომ შეხედოთ, აი გეგონებაც ის რო იყო, რომ გარდაიცვალა იმაში. აი იმაში რო თამაშობს რიმსკი კანიკული. ოდრი ჰერბერი გეგონებოდა დედას მიცავა. რო შეხედო ისეთი ლამაზია და ესეთი ჩვენიერი და ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს და მე მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ იქ მსახურობდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, რამდენიმე წელი იყო ესეთი დედაო ანასტასია ქართველი, რომელმა ძალიან დიდი ღვაწლი დადო ქართველ მამულიშვილებს, ბავშვებს. წაიყვანა უპატრონო ბავშვები, შეუძლებელი აი ესეთი არაშეძლებული ოჯახებიდან, ჩაიყვანა იქ ასწავლა და დედაო დეოდორამ გაუკეთა ის ამ ბავშვებს, რომ უნივერსიტეტებში მოაწყო, ჩააბარებინა, ჩააბარეს, ისეთი სწავლა და განათლება მისცა, რომ ისინი მოეწყვნენ ახლა უნივერსიტეტებში, ზოგმა აირჩია თეოლოგიის დარგი, ზოგმა სამედიცინო დარგი აირჩია. ეუნებოდა ამ ბავშვებს, თქვენ ახან ეკლესიის კედლებში გაიზარდეთ ტაძრის, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ თქვენ აუცილებლად ის უნდა აირჩიოთ, რაც სადაც ხართ. თქვენ თავისუფალი მოქალაქეები ხართ, რასაც თქვენი სული მოგთხოვთ, ის აირჩიეთ. და აი ესეთი საქმე გაუკეთა ანასტასიამ რამდენიმე ოჯახს, რამდენიმე ბავშვს, რატო ისე ანასტასიამ თავის ქალობით, თავისი წრფელი მოქცევით მონაზვნების მიმართ იქ ქართველმა ქალმა შეძლო ისეთი სიყვარულის დამსახურება თეოდორასთან, რომ თეოდორა პატრიარქთანაც კი ძალიან ახლოს არის პატრიარქთან იმისი საბერძნეთის, და საბერძნეთის პატრიარქმაც კი გაიცნო ანასტასია და ძალიან სიყვარულით იყო მისადმი, ესე იგი ყველანაირად. და რაც თავარია, მე მინდა გითხრათ, რომ აი შვილებს ვიცავარ, ისე მოხდა, რომ იქ როგორ არის, არის ფრანგი, არის რუსი, არის სომეხი, არის ბერძენი, არის იტალიელი, რომლებიც ამ ეკლესიას, რომელიც ქრისტიანები არიან. და ყოველ ღამე, როდესაც მიდის ლოცვა, ყველა ენაზე ტარდება ქართულადაც, გამიგეთ, და ქართულად ერთხელ ლოცვა აქ არის ანასტასია და ამისი მეუღლის მეგობარია და თქვი სხვა არ ვიტყვი და წამაკითხა ლოცვა მე ერთი იმაზე და მე ვიყავი უბედნიერეს კაცს. ისე რომ, რატომ მოყვევი ეს ყველაფერი, რომ მე ბედნიერი ვარ იმით, რომ დღეს არის 8 მარტი, მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩემი ჰამლეტის მეუღლე არის ის ქალი, რომელიც ღმერთთან ახლოს არის თავისი მწამსით და უნდა რომ სიკეთეები სიკეთეებით იაროს ამ ქვეყანაზე და სიკეთით აი მორწყას სამყარო. და მე ბედნიერი ვარ იმით, რომ დღევანდელ დღეს, როცა 8 მარტია და როცა ქალებს ყველაზე დიდი მოწიწებით და უძუნებით უნდა მოპყრობა, მოიწვიეთ ისეთი ქალბატონი, რომელიც თვითონ ქალის განსახირებაა, ქალის სიმბოლოა, ჩემი ნუნუ დუღაშვილი, იმასაც მოვიწვიეთ, ნუნუ ხო ჩემი და ქალე, ჩემი ნუნუ გაბუნია მოვიწვიეთ. და ჩემო კარგო, მე მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ ბანდობელი ვარ თქვენი, რომ დღეს ჩვენ გვისმენთ და ჩვენ არ გვინდა ისე დავამტაროთ დღევანდელი დღე, რომ მოდით დღევანდელი ჩვენი დღე, გარდა იმისა, რომ ხართ თქვენს გამოეშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, ისევ თქვენი სიმღერით დამთავრდება, თქვენი მუსიკით გამოეშვიდობებით მაყურებელს. ჩემს დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა უამრავი სიკეთე უსურვო ჩვენს ქალებს და არა მარტო ჩვენ ქალებს, იმათ, ვინც ცხოვრობს აი ჩვენს ლამაზ მიწას. ცვიულღერო შენთვის ოცნებით კითხენო დღე თბილისო, და იქნებ გაზაფხულ სხვა სხივი შევადო და წმინდა სათბოდეს მზეს.
შესიყვარულს ვერ დავთვლო სიმღერით მოგეფერები ნადაგიბოცავ დღეს ხვალი დევ დღეს დაგიმხე ამ მონადრებას ღონია დავეს ესღები ფიდოსმა სიყვარულს მე მდაზვინდისკენ მიღავა ნანახვამ სულს დენების დილის შესისკართან ძველ ძვილის ვერ ტოვებ ერთი წამითაც მე არ მოვაკლებ სიმღერა შესავსეს და შესაცას გამლოცე სეციურ ბადლით ამავსე და ისევ შენზე მავხერე ხვილი I'm not afraid.